ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე კიდევ ერთი ქართულ ბაზარზე, საქართველოს წამყვანი სატელეკომუნიკაციო ოპერატორი სილქნეტის შვილობრივი კომპანია Silk Cloud-მა და ევროპული სატელეკომუნიკაციო ლიდერის Orange Polska შვილობრივმა კომპანია Integrated Solutions-მა სტრატეგიული თანამშრომლობის ხელშეკრულება გააფორმეს. ეს ახალი პარტნიორობა მნიშვნელოვანი ნაბიჯია საქართველოს ციფრული განვითარების გზაზე. იგი ხელს შეუწყობს ინოვაციური ტექნოლოგიების დანერგვასა და გამოქვეყნებას, შექმნის ახალ შესაძლებლობებს ბიზნესისათვის და გააუმჯობესებს მომსახურების ხარისხს მომხმარებლისათვის. Integrated Solutions პოლონეთის ტექნოლოგიური სექტორის ერთ-ერთი უმსხვილესი მოთამაშეა. ის ქვეყანაში მესამე ყველაზე დიდი სისტემური ინტეგრაციის კომპანიაა. კომპანია ბიზნესსა და საჯარო ორგანიზაციებს თავაზობს გლობალური სტანდარტის IT და სატელეკომუნიკაციო სერვისებს, მათ შორის ღრუბლოვან ტექნოლოგიებს, IT ინფრასტრუქტურის გადაწყვეტილებებს, მონაცემთა ცენტრებთან და კიბერუსაფრთხოებასთან დაკავშირებულ მომსახურებას. ამავდროულად სილქნეტი საქართველოში სერტიფიცირებული მესამე დონის მონაცემთა ცენტრის შექმნას გეგმავს. მონაცემთა ცენტრი სრულად დააკმაყოფილებს ევროპული სტანდარტებს და უზრუნველყოფს უმაღლესი დონის დაცულობას ბიზნესის კრიტიკული ინფორმაციისათვის. ეს არის უფრო ციფრული მიმართულება, ანუ cloud პროდუქტები, რომლებიც გულისხმობს პირველ საწყის ეტაპზე ეს არის კიბერუსაფრთხოება, პირველი, როდესაც ყველა ჩვენი აბონენტი, რომელსაც სურვილი ექნება და ალბათ ეს ძირითადად უფრო მე ვფიქრობ, იქნებიან კორპორატიული აბონენტები, რადგანაც მათი ინფორმაცია ბევრად უფრო მოცულობითია. მეორე, ეს არის cloud პროდუქტები, რომელიც ძალიან მრავლობით, სხვადასხვა მიმართულებით განვითარდება და ყველაზე მთავარი, მე ესე ვფიქრობ, მათთან ერთად ეს არის უმაღლესი დონის მესამე კატეგორიის, მესამე დონის დატა ცენტრი, რომელიც გახდის კიდევ უფრო ბევრად მარტივს ამ ინფორმაციების შენახვას. ესეთი სახის პარტნიორობა, როგორც ჩვენ გავაფორმეთ დღეს Integrated Solution-თან, არის უნიკალური სახის პარტნიორობა ის არ გულისხმობს პროდუქტების გადაყიდვას ან ასე ვთქვათ, სტანდარტულ reseller პარტნიორობას, ეს არის გაცილებით ღრმა და ყოვლისმომცველი პარტნიორობა, რომელიც საშუალებას მოგვცემს ქართულ ბაზარზე შემოვიტანოთ მაქსიმალურად ინოვაციური პროდუქტები და ამავდროულად ის მეთოდოლოგია და მეთოდები, თუ როგორ უნდა მივიტანოთ ყველაზე ეფექტურად ეს პროდუქტები ჩვენ საბოლოო მომხმარებლამდე. რაც ბუნებრივია ამ ყველაფრის ფონზე ჩვენი მომხმარებლის, ასე ვთქვათ, ბიზნესის დაცულობას და მის ეფექტურობას აამაღლებს. Integrated Solutions. Integrated Solutions პოლონეთის მესამე უდიდესი ტექნოლოგიური ინტეგრატორია. ჩვენ დიდი ისტორია გვაქვს ისეთი დარგების პროექტების განხორციელებაში, როგორიცაა კიბერუსაფრთხოების, სატელეკომუნიკაციო და საინფორმაციო ტექნოლოგიების, ღრუბლოვანი ტექნოლოგიების მიმართულება. მოხარული ვარ Silk Cloud-თან ვითანამშრომლეთ და კომპანიას წარმატების მიღწევაში დავეხმარებით. ჩვენი სტრატეგიისა და ხედვის ნაწილია გავაზიაროთ გამოცდილება და ცოდნა საერთაშორისო დონეზე და უცხოელ პარტნიორებთან ერთად პროექტები განვახორციელოთ. იმედი მაქვს, რომ Silk Cloud-ი ისეთივე კომერციულ წარმატებას მიაღწევს ICT სფეროში საქართველოს ბაზარზე, როგორც ეს Integrated Solution-მა πολონეთში მოიპოვა. As Integrated Solutions achieved in Poland. Integrated Solutions-ი მართლაც უმნიშვნელოვანესი კომპანია, პოლონური კომპანია, რომელიც შემოვიდა საქართველოში და Silknet-ი ყოველთვის სხვათა შორის ძალიან ესეთი გამორჩეულია და ამბიციურია ინოვაციური ტექნოლოგიების დანერგვის მიმართულებით და დარწმუნებული ვართ, რომ ეს თანამშრომლობა იქნება წარმატებული, ვისაც Orange Polska-ი უსარგებლია ასევე დამერწმუნება, რომ მართლაც საუკეთესო ხარისხია და ამ რანგის შვილობილი კომპანიის და Silknet-ის თანამშრომლობა, Silknet-ის შვილობილი კომპანიის თანამშრომლობა განსაკუთრებულად მართლაც ახალი ფურცელია საქართველოსთვის, თან იმ დროს, როდესაც ჩვენ გვაქვს, დიახ, ქვეყანას აქვს ამბიცია ინოვაციური ტექნოლოგიების შემდგომი განვითარების მიმართულებით და ალბათ ყველამ ვნახეთ თუ როგორ ძლიერ მიმართულებებს დაეხმარება ეს თანამშრომლობა და როგორ ძლიერ მიმართულებებს გააძლიერებს. ამასობაში ვსაუბრობ.